სახიობი მეთო ჯინე და მხატვარი ლელა შარაბიძე, ხელოვანი, რომელიც სოხუმის დრამატული თეატრის სცენაზე უკვე 40 წელია დგას. სოხუმი დამოუყოლებელი დიდი გზა იყო როგორც მისთვის, ასევე დასის სხვა მსახიობებისთვის, რომლებიც დროებით რუსთაველის და მარჯანიშვილის თეატრს აფარებდნენ თავს. დღეს კი მათ პატარა, მაგრამ საკუთარი სივრცე აქვთ, საიდანაც თავისი სათქმელი შეუძლია თქვა. ჩვენმა ჟურნალისტმა თიკუნა დოლიძე მოგვიმზადა სიუჟეტი მრავალ პროფილურ ხელოვანზე, რომელიც იხსენებს სოხუმში დაწყებულ სამსახიობო კარიერას და ახლა ერთად გამოგზაურებს თავის მოგონებებში. სოხუმის თეატრი სოხუმში შეიქმნა. 1983 წელს მას კონსტანტინე გამსახურდიას სახელი მიენიჭა. გასული საუკუნის 90-იან წლებში დატრიალებული ტრაგედიის შედეგად სხვებთან ერთად აფხაზეთის დატოვა და თეატრსა და დასის წევრებსაც მოუწიათ. პირველად დევნილი თეატრი რუსთაველის თეატრმა შეიფარა. შემდეგ ეს ჯგუფი წარმოდგენებს მარჯანიშვილის, სამეფო უბნის, ახმეტელისა და თავისუფალ თეატრებში მართავდა. მოგვიანებით სოხუმის თეატრს საკუთარი ჭერი გადაეცა და ბოლო წლებია კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის სოხუმის სახელმწიფო დრამატული თეატრი მაყურებელს თბილისში, დიმიტრი უზნაძის ქუჩა ნომერ 68-ში მასპინძლობს. მე სხვა თეატრში არც მიმუშავე, ეს არის ჩემი სახლი. უკვე 40 წელი ხდება, რაც სცენაზე ვარ. გოგი ქავთარაძემ თეატრალური უნივერსიტეტის დამთავრებისთანავე ის და მისი მეუღლე კახა შარაბიძე სოხუმის დრამატულ თეატრში მიიწვია და აგერ უკვე 40 წელი ხდება, რაც ლელა სცენაზე დგას. ცხოვრების მთავარი როლი, რომელიც ღმერთმა მომანიჭა, ეს არის დედობა. იმიტომ რომ როდესაც ბატონი გოგი ქმნიდა იმ საოცარ სპექტაკლებს, მე ვიყავი მაყურებელთა დარბაზში იმის გამო, რომ მყავდა მცირეწლოვანი ქალიშვილი და 3-4 წელი ვერ დავდგი სცენაზე ფეხი. ეს იყო ჩემი მთავარი როლი, უნდა გამეზარდა შვილი. მაგრამ განსაკუთრებული მოგონებები, რომლებიც იმ ბედნიერ წლებში აბრუნებს, ახლა ხელში რომ უჭირავს. სად არის გული გადაგვიშალოს და მოგზაურობაც იწყება. ადრეული გაზაფხული, ჰაერში ყავის, ჟასმინების, მაგნოლიების, მიმოზებისა და ციტრუსების სურნელი ტრიალებს. თავზე უამრავი თეთრი თოლია დაფრინავს. სხვა კი მზის სხივების ანარეკლით ისებზინავს, თვალს ვერ უსწორებ. ასეთია შეყვარებული ქალის თვალით დანახული სოხუმი, რომლის სილამაზემაც ცოლკმარი შუა ღამემდე სოხუმის ლამაზ ქუჩებს შეატოვა და სახლისკენ მიმავალი ბილიკი გაუმკრთალა. აი ეს არის ის წირი რაოდენობა ფოტოებისა, რაც შემორჩა სოხუმიდან, რადგანაც იქ დამრჩა ალბომი და ჩვენ მსახიობების უმეტესობას. აი ეს წირი რაოდენობა გვაქვს შემორჩენილი ფოტოებისა, განსაკუთრებით სტუდენტობის წლების, არაფერი აღარა მაქვს აი ამ ერთი ფოტოს გარდა. აი ესეთები ვიყავით მე და კახა თეატრში რომ მოვედით. ეს ჟანა დარკი. აშენა დარგში საფრანგეთის დედოფალს თამაშობდი. ესეც მე და კახა სოჭში. ეს დედაჩემის ფოტოს ხატათ ვატარებ. მიცავს ყოველთვის. ლელას და კახას სიყვარულის ისტორია სტუდენტობის პერიოდიდან იწყება. კურსზე ერთად იყვნენ და სოხუმის დრამატულ თეატრშიც ერთად განაგრძეს პროფესიული საქმიანობა. მალე ოჯახიც შექმნეს და რომ არა კოვიდი, მათ სიყვარულს დღეს ვერაფერი დააკლებდა. იგი ყველაზე დიდი გულშემატკივარი იყო ჩემი. აი როდესაც გამოფენა მოვაწყვეთ, ჩემი პირველი პერსონალური გამოფენა სწორედ მისი ინიციატივით მოხდა. მან გამოიჩინა თავი, გინდა თუ არა უნდა მოვაწყო პერსონალური გამოფენაო და ეს გამოფენა მიუძღვენი მე კახას და ასეც დავარქვი შენთვის. ასე ერქვა გამოფენა შენთვის. სიყვარული არც არსად წასულა. კახა ისევ მასთან არის და ლელა ამას ყოველთვის გრძნობს. ცდილობ რომ არ გავიაზრო, რომ ის ამ ქვეყნად აღარ არის, აი რაღაცნაირად კეტავ ამ ფიქრებს ჩემში და რაღაცნაირად ისტორიებს ვხსავ, ვითომ სადღაც არის წასული. ყოველთვის გრძნობ კახას გვერდში დგომას, როცა რამე გამიჭირდება, ყოველთვის გრძნობ. არ ვიცი, საიდანღაც რაღაცეები ისე ხდება,
რომ უცბად აეწყობა ისე, რომ მე ყველანაირი პრობლემა მეხსნება და რა თქმა უნდა ეს კახას დამსახურება მე ასე ვთვლი, ასე მინდა რომ იყოს. ორიათასჩვიდმეტ წელს მეთოჯინეობამ გაიტაცა. რამდენიმე წლის წინ კი მხატვრობა. ის არ ეგუება ერთფეროვნებას და ყოველთვის იწყებს რაღაც ახალს. ვიფიქრე რატომაც არა წავალ ახალ ხელობას შევისწავლი, მაგრამ სიმართლე გითხრათ არც ვიცოდი ზუსტად სად მივდიოდი. მაგრამ მოხდა საოცრება, აი როგორც კი მოვკიდე თიხას ხელი, ეს გახლავთ პოლიმერული თიხა, აი იმ წუთში მივხვდი რომ ეს იყო სწორედ ის ფაზლი, რომელიც მაკლდა ჩემს ცხოვრებას, აკლდა სრულიად სხვა სამყაროში გადავეშვი. როდესაც თეატრიდან თავისუფალი ვარ, ხატა და როცა არ ხატავ, ყველაზე ცუდად მაშინ ვარ, იმიტომ რომ აი ეს არის ყველაზე დაუსაქმებელი დრო, როცა გინდა რომ რაღაცა დახატო, მაგრამ არ იცი რა უნდა დახატო. ეს არის მაშინ ვარ ძალიან ცუდად. ყოველთვის ვცდილობ რომ ყველას ჰქონდეს თავის ისტორია, თავის ხასიათი. ასევე როდესაც ხატავ, ძალიან მიყვარს პორტრეტების ხატვა, იმიტომ რომ ყველაზე მეტად აი მაგ დროს წვდები ადამიანის ფსიქოლოგიას, როგორი თვალებით იყურება, რას გეუბნება, მინდა რომ დამთვალიერებელმა ეს ყველაფერი იგრძნოს ამ ნახატიდან. არ აქვს მნიშვნელობა ბროლის ჭიქა იქნება, დამპალი ვაშლი თუ რა იქნება, უნდა ქონდეს თავის ხასიათი. რამდენჯერმე ვცადე რომ გავაკეთე ასე, ვიმუშავე თოჯინაზე და მივხვდი რომ ეს ის არ არის რაც მინდოდა და ჩემივე ხელით ესე მოუჭუჭნე ხელში ეს თიხა. ხელოვანი ძერწავს როგორც ცნობილ, ასევე მისთვის საყვარელ ადამიანებს. მის პირად კოლექციაში შეხვდებით დიდ ფეხსაცმლიან, ხელჯოხიან ფიგურას, რომლითაც მეთოჯინე მამის სახეს აცოცხლებს. ქმნის გაჯეტზე დამოკიდებული თაობის და მათ შორის საკუთარი საყვარელი შვილიშვილის პერსონაჟს და ისეთ ცნობილ და საყვარელ სახეებს, როგორიცაა აინშტაინი და სხვა. ის აცოცხლებს საკუთარ ბავშვობას, რომელში დაბრუნებაც იმ ბედნიერ დღეებში დაბრუნებას გავს, რომელიც მისი ბავშვობის ანარეკლად გვევლინება. უკან რო გადავახვიოთ, ვისურვებდი რომელ პერიოდს, როცა ჩემი მშობლები ცოცხლები იყვნენ, როცა განსაკუთრებულად გრძნობდი თავს როგორც შვილი. ეს იმდენად შორეულ წარსულში იყო, ნუ არ ვიცი დაბადების დღეს რომ გიხდიდნენ, ყველა რომ ჟრიამულობდა შენს გარშემო, ბევრი მზე მხიარულდება და ბევრი სიცი რაც მაკლია და იქ გადავინაცვლებდი. რა თქმა უნდა, ეს არის სწორედ ის პერიოდი, უდარდელი ხალისიანი ბავშვობა, რაზეც საუბრობ, ესა. აი იმ პერიოდში გადავინაცვლებდი დიდი სიამოვნებით.